Cinegan საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებად ძროხის კურდობისთვის ბრალდებული ორი პირი დააკავეს. Გამოძიების ინფორმაციით დაკავებულებმა საგარეჯოში სოფელ უდაბნოში გვიანღამით სახლის ეზოდან 12 მსხვილფეხა საქონელი შემდგომი რეალიზაციის მიზნით მოიპარეს და მიიმალნენ. Სამართალდამცველებმა ჩატარებული ოპერაციის შედეგად ორი ადამიანი დააკავეს. Გამოძიების ინფორმაციით დაკავებულებს 9 კისას გამომშრალი მარიხუანა აღმოუჩინეს, ხოლო ნარკოლოგიური შემოწმებისას ერთ-ერთ დაკავებულს ეგრეთ წოდებული ბიოს და მარიხუანას მოხმარების ფაქტი დაუდგინდა. Გამოძიება ქურდობის და დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენაში ნახვის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 167 მუხლის მეორე ნაწილით და 263 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით.